მომია, მაგრამ დაავადებულია და აი მკურნალობის იმას რო იღებ ნახა. ქართული გზა. ხო. მისასვლელად ადვილია. კი. ანუ გზა მიდის აი მე თუნდაც მოხრაშინე. არა, არა, გზა ახლა გეთქვი. ერთი არის ეწყომე, აი ახალად. არა, სასწაული რაღაცა ხარ. ხო, და ჩვენც მივიღებთ თამაში მონაწილეობას. აი ჩვენ რასაც ვაპარაკობ. უშედეგოდ ერთი პანკესის ხეობის მიმართულებით მოხდა იმის გავსი რაღაცის ისეთ მარკირება. რა თქმა უნდა, აბა აქამდე საძინაა რომელიც ყველაზე უფრო მეტად აღამოსავდა. ძალიან გამახსოვდა ჩემი პირველი ორდღიანი ლაშქრობა, რომელიც ახოცარსში იყო ჩიანეთში და ნიკოზიასთან ერთად სკოლში ერთდღიანი. შემდეგ გუზოსა მაფრა ძუთა უპირველეს ყოვლისა მინდა აღვნიშნო, რომ 2016 წლის მოლაშქეთა სეზონი გახსნილია. ულამაზესი პირობებში, გარემოში, ახალგაზრდებთან ერთად გვაქვს შესაძლებლობა დავტკვეთ არა მხოლოდ ბუნებით, არამედ იმით, რასაც ქვია მოლაშქრეობა, რასაც ქვია ჩვენი ბუნების სიახში ერთად დროის გატარება. მე ფიქრობ, რომ ის ახალისო გარემო, რომელიც გარშემო არის, ყველასათვის გადამდებია. სულ მცირე 2000 ახალგაზრდას ველოდებით, ვინც მონაწილე იქნება ამ ღონისძიების, ამ დღესასწაულის. მახარებს ის, რომ სხვადასხვა კუთხიდან, საქართველოდან ჩამოვიდნენ მონაშკერთა კლუბების წარმომადგენლები თავიანთ წევრებთან ერთად და იმედი მაქვს, რომ შემდეგი ორი დღის განმავლობაში ძალიან სახალისო და მათთვის საინტერესო გარემოში მოუწევთ ყოფნა. ჩვენი სამინისტროს უმნიშვნელოვანესი ინტერესი ამ პროექტის დაფინანსების კუთხით არის ის, რომ მაქსიმალურად ხელი შეუწყოთ ჩვენს რეგიონებში და საერთოდ საქართველოს მასშტაბით ახალგაზრდების ჩართულობას, არა მხოლოდ მოლაშქრეობის, არამედ საერთოდ ჯანსაღი ცხოვრების წესის სხვადასხვა აქტივობებში, ასევე ხელი შეუწყოთ რეკრეაციული პროექტების განვითარებას, რომელში ჩვენი ახალგაზრდები იქნებიან ჩართულები და ცოტა იყოს ძალიან მნიშვნელოვანი არის საგანმანათლებლო კომპონენტის. ფიქრობ, აი მოლაშქრეთა ეს ღონისძიება აერთიანებს სამივე ამ მიმართულებას და იმედი მაქვს, რომ ჩვენი ახალგაზრდებისათვის დაუვიწყარი იქნება შემდეგი ორი დღის განმავლობაში აქ საწირეში გატარებული პერიოდი. ეს არის ფედერაციის მიერ ორგანიზებული უკვე მესამე სალაშქრო სეზონის გახსნის ღონისძიება. მესამე და ყველაზე მასშტაბური, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ დაახლოებით 3000-მდე კაცი არის შეკრებილი. არის ძალიან გრანდიოზული ბანაკი, ძალიან ბევრი სახალისო და შემეცნებითი და კულტურული და ყველანაირი აქტივობით, რაც შეიძლება ასე ვთქვათ, ჯანსაღი იყოს ჩვენს დღევანდელობაში. ეს 3000 ახალგაზრდა და არა მარტო ახალგაზრდა ჩართული არის ლაშქრობის შეჯიბრებაში, მაგალითად, რომელიც პირველად ტარდება ფედერაციის ორგანიზებით და სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა სამინისტროს მხარდაჭერით და ეს შეჯიბრება, ვფიქრობ, იქნება რაღაც სატესტო ვარიანტი იმისა, თუ შეგვიძლია თუ არა სპორტული მხრივ წარმოაჩინოთ ეს ყველაფერი ჩვენს ქვეყანაში და ფიქრობ, გაამართლებს, იმიტომ რომ ძალიან დიდი დაინტერესება არის, როგორც ხედავთ, სეზონის გახსნას ესწრება ძალიან ბევრი ახალგაზრდა და ჩვენ უკვე 4 წელია ვატარებთ ტურებს და ლაშქრობებს საქართველოს მასშტაბით. და თქვენო მომწონს ეს ღონისძიება, იმიტომ რომ ჩვენ საქმიანობას უკავშირდება. ჩვენთვის ეს ჰობიც არის, გართობაც არის ან საქმიანობაც და უთავსებთ ერთმანეთს და რა ვიცი, ჩვენ პატარაც დამყავს. წლინახევრის